საქართველოს მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნულ ცენტრთან თანამშრომლობით აჭარის მთავრობა ახორციელებს ჩვენი რეგიონის ფიზიკის პედაგოგებისთვის უნიკალურ პროექტს, რომელიც გულისხმობს მათ ვიზიტს ბირთვული კვლევების ევროპულ ცენტრში, სადაც მათ ექნება შესაძლებლობა იხილონეს არაჩვეულებრივი ლაბორატორიები, სადაც მიმდინარეობს დღეს მსოფლიო კვლევების, სამეცნიერო კვლევების ძირითადი ნაწილის წარმოება და ეზიარონ ამ პრაქტიკას, ხოლო შემდგომში უკვე ეს პრაქტიკა, ეს გამოცდილება გაუზიარონ თავიანთ კოლეგებს ჩვენს რეგიონში, გაუზიარონ სკოლის მოსწავლეებს იმისთვის, რომ უფრო მეტი ახალგაზრდა მეცნიერი დაინტერესდეს ფიზიკით, დაინტერესდეს მეცნიერებით ზოგადად და ჩაერთოს სამეცნიერო საქმიანობაში. გასულ წელს შეიჩადა შვეიცარიის ქალაქ ჟენევაში, ცერნის ლაბორატორიაში მივლინებით წასული იყო სამი ფიზიკის მასწავლებელი. წელს გამოცხადდა კონკურსი, უკვე დაიწყო საბუთების მიღება. აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს მხარდაჭერით დაცულად სამისა წელს 4 მასწავლებლის დაფინანსება მოხდება, რომელიც მარტის ბოლოს, აპრილის დასაწყისში გამგზავრდება ცენტრში სტაჟირებას. მონაწილეობა მივიღე აჭარის განათლების სამინისტროსა და მასწავლებელთა სახლის მიერ განხორციელებულ პროექტში სტაჟირება შვეიცარიის ქალაქ ცერნში. ძალიან საინტერესო ლექციები მოისმინეთ ქართველი მეცნიერებისგან. ნახეთ იქ ქართველი მეცნიერების მიერ შექმნილი დეტექტორები და გავეცანით ძალიან საინტერესო საკითხებს. ნახეთ, როგორ მოხდა აღმოჩენა ეგრეთ წოდებული ჰიგსის ბოზონის, როგორ აკეთებენ ანალიზებს თავიანთი ნამუშევრების. ერთი სიტყვით, ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი სამუშაოები მიდის სამყაროს განვითარების, წარმოშობისა და განვითარების ისტორიას სწავლობენ. და მე ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანია აი ამ პროექტში ბევრმა მასწავლებელმა მიიღოს მონაწილეობა და ბევრმა ნახოს, მიიღოს აი ეს გამოცდილება, რაც მე მივიღე იქ. მე პირადად ვარ ძალიან კმაყოფილი და მადლიერი ვარ, რომ არსებობს ესეთი პროექტი.